მას როგორც ხედავთ ჩვენთან გადასარევი ამიტია რაც ძალიან מחარებს გამოვედი მივიდივარ H&M-ში მივიდივარ რომ ალექსანდრას ვუყიდო ის პიჟამოები რომლებსაც გეუბნებოდით გუშინ იმიტომ რომ მოკლედ ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე რომ დაუბრუნებულიყავი და აუცილებლად მეყიდა მისთვის ასევე დღეს მინდა კიდევ ვნახო ის პიჟამო რომელიც მე მომეწონა და რა თქმა უნდა თუ იქნება XS-ი აუცილებლად ავიღებ და მოკლედ კიდევ კარგად შევათვალიერებ ყველაფერს დრო მაქვს სანამ ალექსანდრას გამოიყვან ბაღიდან დღეს არის პარასკევი თავისუფალი დღეები წინ გველოდება ანუ დღეს არის პარასკევი ივანი დაბრუნდება სახლში და მე რა უკვე შაბათი კვირაა და გავატარებ ისე როგორც ჩვენ მოგვესურვება ჯერ დაგეგმილი არაფერი არ გვაქვს მაგრამ ფიქრობ თუ კარგი ამინდი იქნება წავიდეთ ბოტანიკურ ბაღში იმიტომ რომ ძალიან ლამაზი იქნება ახლა შემოდგომაზე მან და ასევე გავაკეთებდი რაღაცა ლამაზ ფოტოებსაც რატომაც არა მოკლედ აი ესეთი ამბები მე ახლა წავედი სავაჭრო ცენტრში და დაგიბრუნდები თიქით ცხოვრებაში პირველად მინდა გამოვიყენო აი ეს ჩანთა რომ მოვათავსო ჩემი კურტკა ხელი რომ არ შემიშალოს ასე რომ ახლა მე თქვენთან ერთად ამ ყველაფერს გავაკეთებ და აი აქ მოვათავსებ პირველი მეგობრებო საიდაც მივიჩქარი ეს არის ჩემი პიჟამოები რომელიც მომეწონა ნახეთ რა ლამაზია ძალიან მომწონს და ახლა ვნახოთ თუ არის XS-ი так ეს არის M-ი L-ი და XL-ი ესიც აღარ არის ანუ გუშინ რაც მოვიზომა ისიც აღარ არის სამწუხაროდ კიდევ როგორებია ну, мети ისეთი დიდი არაფერი. აი, ეგ მომეწონა ძალიან. აქ არის კიდე, ვიცით როგორები, გაჩვენებთ ახლა, რომელიც მომეწონა კიდე. აი, ესენი. სახლისთვის. უფრო რაღაცა სპორტულს გავს, სახლის სპორტულებს გავს. ძალიან ლამაზია, ნახეთ, აი, ესეთი ფერი. კიდევ არის უფრო ცოტა მოკლე მკლავით და აი, ესეთი ფერი. კიდევ მეგობრებო, ძალიან მომწონს. აი, ესეთი. свитრები, სადაც ესი მინდა ავარჩიო, უკვე ნახე, ყველა ემია და აი უკან არის დამალული ესი. ხო მინდა ავიღო და გავისწინო. ესეთი ძალიან დიდი свитრები არასოდეს არ მქონია, ამიტომ მოკლედ მინდა რომ გავსინჯო, როგორ მექნება. აი ესენი ძალიან ლამაზია. აი ესენი ძალიან ლამაზია, ნახეთ. მოკლედ მეგობრებო, ახლა რაღაცები ავარჩია და მინდა გავისწინო და გაჩვენო თქვენს. აი მაიკაზე გავგიჟდი, ძალიან მომეწონა. Ну, ახლა გავისწინო და ნახავ რა როგორ მექნება და მე ყველაფერს ავარჩევ. ახლა გავისწინო ყველაფერს და რა თქმა უნდა გაჩვენებ თქვენს. პირველი მეგობრებო, რაც მინდა გაჩვენო, არის აი ესეთი ტყავი შორტი, ძალიან მომწონს, ნახეთ რა ლამაზია. და აი ესეთი ტყავის ტოპი კლავი გადმოდის აი ესე და შეგიძლიათ ისე აიწიოთ მე აწეული უფრო მომწონს ნახეთ აი ესე ძალიან ლამაზია აი ტოპი განსაკუთრებით მომწონს ძალიან ლამაზია ну შორტიც მაგარია რა თქმა უნდა ორი ერთად ძალიან ლამაზია მეგობრებო, ესეც მეორე, ნახეთ, აი ესეთი ბოდე. სხვათა შორის, მე თუ მკითხავთ, აი ეს უფრო უხდება აი ამ შორტებს, ვიდრე აი ის ტოპი რაღაცა. აი ეს რაღაცა ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს, რაღაცნაირი არის, იცით როგორი, აი ჩაიცვი და წახვედი, ძალიან ლამაზია, მომწონს. ძალიან კარგია. ბატონღაც ყელიანები მე არ მიყვარს, მაგრამ აი ეს რაღაცა ძალიან ლამაზია. ანუ ძალიან მაღალი არ არის და რაღაც ისე არი ხრჩობი და ესეთი რაღაცა დაბალი ყელით ძალიან ლამაზია. ნახეთ რა კარგია.
ესეც მესამე მეგობრებო, აი ეს მაისური, რომელსაც გეუბნებოდით, რომელიც ძალიან მომწონს, დიდი ხანია, მინდა მოკლედ ნასცას რაღაცა ძალიან მინდოდა და მოკლედ დღეს აი ამას აუცილებლად ვიყიდი. კიდევ ვფიქრობ აი ამაზე, რაღაცა ძალიან მომეწონა. პრინციპში ვფიქრობ, რომ ყველაფერთან ძალიან ლამაზი იქნება. შავ ჯინსებთან ძალიან ლამაზი იქნება, ჩოულებრივ ჯინსებთან ძალიან ლამაზი იქნება. ამიტომ ამაზე ზევიდან შეიძლება რაღაცი შემოცმა და უკვე ზამთარშიც კარგია. და მოკლედ აი ამაზეც ვფიქრობ, მაგრამ აი ამას აუცილებლად ავიღებ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. აი ეს შორტები ძალიან მომწონს. თქვენ რა სიტყვით? ეხლა ეს მე მაცვია, ესი. შეიძლება ცოტათი პატარა მაქვს, ცოტათი. ანუ ამის ემის გასინჯვაც შეიძლება, მაგრამ აი ეს მაისური ძალიან მომწონს. მეგობრებო, ესეც დიდი სვიტრი, რომელიც უკვე რამდენი ხანია მინდა გავისინჯო და ვნახო როგორ მექნება. მოკლედ, როგორც იქნა გავისინჯე, ალბათ გახსოვთ, რომ ქორწილიდან მოყოლებული, ქორწილში რომ მივდიოდით, მანდედან მოყოლებული მინდოდა აი ამის ყიდვა. დღეს გავისინჯე, როგორც ხედავთ, ცუდი ნამდვილად არ არის, ლამაზია, უბრალოდ ცოტა გრძელიო ყოფილიყო, კარგი იქნებოდა ზამთარშიც უგებზე, ძალიან ესე კარგად ჩავიცმობდი, მაგრამ ნახველი როაციო უკვე ყველაფერი გამოჩდება, ამიტომ სვიტრი ნამდვილად ძალიან ლამაზია, მაგრამ სავარაუდოდ არა, ზუსტად ვიცი, რომ არ ავიღებ, ზუსტად ვიცი, რომ ავიღებ აი ამ მაისურს და აი ამაზე სანამ გავალ კიდევ კარგად ვიფიქრებ. მოკლედ, რა სიტყვით თქვენ? სვიტი ნამდვილად კარგია, ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია, თბილია ყველაფერი, მაგრამ მე ესეთი სვიტრები მინდა უგებზე ჩასაცმელად, მინდა რომ იყოს გრძელი. ჩემი დღევანდელი ლუქი, მეგობრებო, ჩემი ესეთი ბოდე AliExpress-დან, სხვათაშორის, რომელიც არის ძალიან ეფექტური და ძალიან მაგარი, მომწონს. ფოტოებში ძალიან ლამაზია, ისე ძალიან მაგარია, მოკლედ ძალიან მომწონს. ჩემი ჯინსი დეფაქტოდან, ჩემი ბოტასები, რა თქმა უნდა, ასევე AliExpress-დან, ჩანთა მინისოდან, აქ მიდევს ჩემი ქურთუკი და მოკლედ ავარჩიე აი ესეთი მაისური. ეხლა უნდა ავიდე მეორე სართულზე, რომ ალექსანდრასთვის ავარჩიო. Спасибо. ბოდე, პიჟამო. აი ესეთი ვინიპუხის ძალიან მომწონს. ერთი არის ესეთი და მეორე არის აი ესეთი, ნახეთ რა ლამაზია. ცოტა შეიძლება ბიჭის არის, მაგრამ ნუ არაუშავს, ძალიან ლამაზია, მომწონს. ძალიან მომწონს. ახლა კიდე მინდა გაჩვენოთ მეორენაირები, რომლებიც მომწონს ალექსანდრასთვის. ესეთი ვარდისფერი ბემბია ხატია კაც და მეორე არის აი ესეთი. მაგრამ მე მაინც აი ეს მომწონს რაღაც. მოკლედ, მეგობრებო, ვაიკიკიში სამწუხაროდ ჰელოვინის თემატიკის საერთოდ არაფერი არ არის, მინდოდა ალექსანდრას მეტი და პიჟამოები ამ ესეთი გოგრებით, მაგრამ სამწუხაროდ არაფერი არ დამხვდა. ახლა გავდივარ ვაიკიკიდან, ალბათ ჩავალ უკვე პოლში, დავლევ ავას და კიდევ დაახლოებით საათ ნახევარი მაქვს. და ა მე უკვე წავალ ალექსანდრასთან, უბრალოდ მაგარი ფერები, როგორ მომწონს ბიჭებზე აი ესეთი ფერის ქურთუკები. ივანსაც უყვარს ხათაშორის, მაგრამ ივანის გარეშე ივანს არ უყვარს კლეჩატის აროჭკები. აი ესეთები არ უყვარს, არ როგორ მინდა, რომ კონდეს აი ესეთი რაღაცა თანამედროვეები, მაგრამ არა, მას მოწონს უფრო ესეთი კლასიკურები, ნუ მე მისი ძალიან კარგად, იმიტომ რომ სამსახურში სულ კლასიკურად დადის, კლასიკური შარვალი, კლასიკური საროჭკა, რაღაცა ძალიან ისე სტროგად. ნახეთ, აი ესენიც ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს ბიჭებზე, მაგრამ ნუ ივანი მეტყვის, რომ ეს ჩემი სტილი არ არის. არადა დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოუხდება, უბრალოდ ჯერ ვერ გადმოვიბირე, რაღაცეებში გადმოვიბირე, მაგრამ რაღაცეებში ჯერ ვერა, მაგალითად აი ესეთ ქურთუკებში, მაგალითად აი ესეთ საროჭკებში. ძალიან მომწონს, იმას მომწონს ხოლმე აი ესეთები, რაღაცა ესეთი ყელით, არ ვიცი. ძალიან კი მინდა, რომ გადმოვიბირო. მაგალითად ივანი გადმოვიბირე შორტებში, სვიტრებში,
აი ესეთებში. ამებში უკვე გადმოვიდი, ხუდებიც ძალიან მოწონს. მაგრამ აი მაგერთა ჯინსის საროჭკა ძალიან მინდა რომ ქონდეს. აი ესეთი ნახეთ, ამაგარია, აი ძალიან მაგარია, თეთრი მაისური შიგნიდან და ზევიდან ესეთ. ივას არ მოწონს. Ну, რა ვქნა. ივანი მე მეუნება ხოლმე, მე მომწონს, როდესაც ძალიან მოკლე კაპა კაცია. რატო არის მე მეუნება ხოლმე? Ну, მე არ მომწონს ძალიან მოკლეები. შორტები მეყვარს მოკლეები, მაგრამ აი თვითონ ქვედა ბოლო და მოკლე საშუალოდ არ მომწონს. მოკლედ აქედან გავდივარ უკვე. აჰა, სტრადივარიუსში მინდა შევიდე, მომეწონა ერთი კუდკა დავინახე ესე შორიდან. ახლა ჩავალ და გავისინჯავ. იქვე გავისინჯავ გასახდელში არ შევალ, ზევიდან შემოვიდს. მე უცბად ნახავ. ესე სტრადივარიუსი, მეგობრებო. აი ეს კუდკა მომეწონა ძალიან. ნახეთ რა კარგებია. შავი, ყავისფერი და ბეჟი. აუ გრძელიც რა კარგია. მაგრამ რაღაცა ხო ეს შავი მინდა გავისინჯო. აუ ეს ტოპიც რა მაგარია. აი ძალიან მაგარია. მოკლედ მეგობრებო, ესეც კუდკა, გავისინჯე ბეჟი, იმიტომ რომ შავი XS-იც არ არის და S-იც არ არის. ეხლა მე მაცვია, ნახეთ, XS, ეს არის XS. ეხლა მე შევიკრავ და შეკრულად გაჩვენებთ. აი მე მჭირდება დანამდვილებით XS, იმიტომ რომ აი ეს კარგად მოიხა. ნახეთ. კვალიც რაღაცნაირად კარგად მოქვს. ნახეთ რა ლამაზად გამოიყურება. ძალიან მომწონს, ძალიან კარგია. უბრალოდ ერთი მინუსი, ნახეთ. აი ესეთია კლია აქ. მაგრამ არა უშო სხვანაირი XS-იც დევს მაგალითად მეორე. აა რა თქმა უნდა, შავი ბევრად უფრო ლამაზად გამოიყურება. ბეჟიც ძალიან ლამაზია, ვიცი, მე მომწონს. მე მაგალითად ეს ღია პარა, შავი ძალიან მომწონს, ახლა ვიკვლები. მაგალითად ორივე ძალიან მომწონს. და მომეწონა აი ესეთი საროჭკა, თბილი. ნახეთ რა ლამაზი ფერია. ესე ძალიან ლამაზია. ძალიან მაინტერესებს გავსინჯო ახლა მე აი ეს ახალი ნარცისო როდრიგესი, რომელიც არის უკვე ნაკებზე ნაკები. ძალიან მაინტერესებს ახლა, მინდა დავყაროსო და გეტყვითება მომეწონება თუ არ მომეწონება. არის კიდევ აი ესეთი, მე მქონდა ნარცისო. ესეთი მე მქონდა ნარცისო. ესეთი, მაგრამ სხვა დანარჩენი არ მქონია. მართლა გითხრათ, არ ვარ ახთოვანებული და ეს ვნახოთ. Ну, ეს ბევრაჯობია. სხვათა შორის ძალიან კარგი სუნი აქვს. აი ამას. აი ამ ნარცისოს ბევრად უკეთესი სუნი აქვს, ვიდრე აი ამას. არ მომეწონა. მე გადავწყვიტე რომ ცოტა დავისვენო, მოვედი პოლში. ავიღე ჩემთვის კემბრიელი კროასანი, რამდენი ხანი არ მიჭამია, ჩემთვის ავიღე ყავა ამერიკანო. და ახლა მინდა ცოტა შევჭამო და მე აქედან პირდაპირ წავალ ალექსანდრასთან ბაღში, იმიტომ რომ დრო აღარ მეკნება. ფიქრობდი რომ მეთქი ჯერ სახლში წავალ და მე ალექსანდრასთან ჩამოვალდქო, მაგრამ ნუ მასაც აღარ გამომდის, იმიტომ რომ ვიყავ შესული კრაფტში და ცოტა იყოს დიდი დრო დავყავი მან. ამიტომ მე აქედან პირდაპირ წავალ ალექსანდრასთან. მოკლედ აი ესეთი ამბები. ყველაფერი ვიყიდე, რისი ყიდვაც მინდოდა და ახლა ერთი ნახევარი საათი მეც დავისვენებ ადამიანურად, დავჯდები, დავლევ ყავას, შევჭამ კრუასანს, ცოტა ხანი ვიჭორავებ ქვენთან და მერე უკვე წავალ ჩემს გოგოსთან. მელოდება ალბათ უკვე ალექსანდრა. აი მე დილას რა სასაცილოა, როგორ არ უნდა ხოლმე ადგომა და ცოცხალი თავი წასვლა არ უნდა ხოლმე.
სხვათა შორის იცით რომ ანუ ეს არ უნდა მოურიო თურმე არც ყავას არც ჩაის თურმე ეს კულტურულად არის თურმე კულტურულად თურმე აი ესე უნდა მოურიოთ ყავას ან ჩაის და მოკლედ მე ყოველთვის მე ვახომ და აი ესე ვურე მაგრამ ამის მე რაღაცნაირად აი ესე უნდა მოურიო ხოლმე ესეც ასე ამას აქვე ჩავაბრუნე და ჩდები მეგობრებო და ვიჭორავებ თქვენთან ერთად. მოკლედ, პიჟამო ალექსანდრას პიჟამოები, ალექსანდრას უკვე ვიყიდე. ჩემთვისაც ვიყიდე მაისური, როგორც გითხარით, რომელიც მომეწონა ყველაზე მეტად, ეს იყო ნასას მაისური, ძალიან მომეწონა და მოკლედ გადავწყვიტე, რომ ეგ ამეღო. ჭირს მეგობრებო, ხო შევდივარ ხოლმე ამ მაღაზიებში და იმას დავტაცებ ხელს, ამას დავტაცებ ხელს, მოკლედ ყველაფერი მინდა, ყველაფერს ყიდვა მინდა და მე უკვე რომ წავალ გასახდელში, რაღაცა გავისინჯო, რა თქმა უნდა, ყველაფერი მომწონს, მაგრამ მე უცბად თავს ვიყვან ხოლმე ხელში და საკუთარ თავს ვეუბნები, რომ ნუ არ შეიძლება, ესეც არ შეიძლება, ნანა, რაღაცნაირად თავი ხელში უნდა აიყვანო, ის უნდა აიღო, რაც ნამდვილად გჭირდება. ძალიან ბევრი ასაც მე მაქვს და იცით რომ ჩვენ ვართ ერთ ოთახში, ერთ პატარა ოთახში, ჩვენი ოთახი სამწუხაროდ არ არის დიდი. სავარაუდოდ გეგმებში გვაქვს რომ რაღაცა გადავიდეთ მეორე ოთახში და შევცვალოთ მოკლედ საძინებელი და მისაღები ოთახი, მაგრამ ნუ ეს ჯერჯერობით ეს იდეის დონეზე მაქვს. მოკლედ ადგილი არ მაქვს ოთახში, რომ სად წავიღო მოკლედ ეს დასაცმელები არ ვიცი. ეხლა მეტყობა რა შეჭირდება ამდენი და რითვის ყიდულობ და რაღაცა, მაგრამ ნუ ჩემი დასაცმელები რაც მაქვს, ესე არ არის ან უცბად ნაკლები. ვაგროვებ და ესე მაქვს ხოლმე შეგროვებული აი ამდენი ტანსაცმელი. რაღაცას მაგალითად ლენას ვჩუქნი ხოლმე, მაშინ როდესაც გადავახარის ხე კოსმეტიკა, ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა დამიწერა რომ ვიჩუქებ და ვიჩუქებ სიამოვნებით, რაც არ მჭირდება, იმას ყველაფერს გაჩუქებთ, მეგობრებო, სიამოვნებით უბრალოდ. ერთი პრობლემა პირველი არის ის, რომ გზა არის ჩაკედილი და მეორე პრობლემა ის არის, რომ ის რაც უნდა გამოვაგზავნო, თვითონ გამოგზავნა, ფოსტის გამოგზავნა კილოგრამი ღირს $25. წარმოიდგინეთ, $25 ახალს გიყიდით, მოკლედ ამის თქმა მინდა და ამიტომ აზრია გაქვს ხოლმე ესე გამოგზავნას და ჩუქებას. საკმაოდ ძვირი დამიჯდება, თორე სიამოვნებით, რა თქმა უნდა, გაჩუქებით, ისაც სურვილი გექნებოდათ მაგალითად. მაგალითად, როდესაც საქართველოში მოუხვდები და იქ რაღაცა მექნება გასაჩუქებელი, რა თქმა უნდა, პირველი შეგაწყობინებს თქვენ და ვისაც სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, მოვა და წაიღებს, ან შევხვდები და წაიღებს. და ეხლა აქ ასეთ რაღაცებს ტანსაცმელს მაგალითად ჩუქნი ხოლმე ლენას, კოსმეტიკასაც მაგალითად ის რაც გადავალაგე, მივეცი ლენას. მოკლედ აი ეს ვიანდობი, იმის თქმა მინდა რომ თავი შევიკავე აი ამ ყოველთვის ყიდისგან, ერთი მაისური ავიღე ჩემთვის, ნასას მაისური, გამოვიყენებ პრინციპში, იმიტომ რომ მე მაისურებს კარგად ვიყენებ, უფრო ხშირ შემთხვევაში მაისურებ მაწია ხოლმე მაისური და ზევიდან ფურთოს ვიცმე ხოლმე, იმიტომ რომ ჩემი ზამთრის ფურთკა არის ძალიან თბილი. მოკლედ აი ესეთი ამბები. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი ამბები. ეხლა მე ჩემს კუასას მივირთმევ. საფეთქები არ წამომიღე, მაგრამ როგორც ცოტა არიყოს და ავიღალე, დღეს დილიდან არ დავდივარ, გამოვედი სადღაც 3 საათისკენ, 2 საათი არის ალბათ რაც დავდივარ, უკვე დავიღალე, მართლა დავიღალე, ისე გადავე ჩვიესე. შოპინგს ოთხს მირჩენია შევუკვეთო სახლში, მომიტანე რაღაცე გავისინჯა. მაგრამ ხანდახან ადამიანს გინდა ხოლმე ესე გამოსვლა და განიავება რო იყვი. ანუ ძალიან მომეწონა სტრადივარიუსში კურტკა და ერთხელ ფიქრობ მაგ კურტკაზე ერთი ახალი კურტკა ხوار ვიყიდო. იმიტომ რომ იცით რომ ძველების გაყიდვა მინდა და რაღაცის მათნაცვლად რაღაცის ყიდვა მინდა, ამიტომ ფიქრობ აი ამ კურტკაზე ხوار დავფიქრე და ძალიან მომეწონა. იქნება სხვა სავაჭრო ცენტრებში სტრადივარიუსში იყოს შავი XS. წარმოიდგინეთ მეგობრებო, XS-ზე გადავედი, ანუ ტანსაცმელი მაქვს XS-ი. რა საოცრებაა.
ნაუბოთ უკვე აქედან დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ აი ესე მინდა ავიღო ეს ჩემი კლოზეტი და გემრიელად ჭამო. ეხლა ესე თან კამერის წინ რაღაცა ხეჭის პროცესი ცოტა არ იყოს, მე თვითონ არ მომწონს, როდესაც მსგავს რაღაცას მოყურებ ხოლმე. ასე რომ მეგობრებო, მე ეხლა წავალ გემრიელად მივირთვევ ჩემს ყავას, ჩემს კლოასანს და დაგემშვიდობებით აქედან, კოცით ყველას ძალიან ბევრს და მომბოლ შეხვედრამდე ხვალ იქნება ახალი ვიდეო. ძალიან მიხარია რომ მიყურებ და ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ბაგა.